ასეთი გახდათ 2012 წლის 26 მაისის სამხედრო აღლუმი, რომელიც პირველად ქუთაისში ახალი პარლამენტის შენობის წინ აბაშიძის გამზირზე გამართა. უამრავი მასო ადამიანი იყო მოსული აქ აბაშიძის გამზირზე, მათ შორის უცხოელი სტუმრები, მოწვეული სტუმრები, ფავრობის წარმომადგენლები, რიგითი ქუთაისელები და ადგილობრივები, ასე შემდეგ. ჩვენი გადამღები ჯგუფი მუშაობდა აღლუმს, აღშფებდა აღლუმს და ესაუბრა ის იქ შეკრებილ საზოგადოებას, თუ რას აცხადებენ მოქალაქეები და როგორ აფასებენ დღევანდელ დღეს, ასევე სამხედრო აღლუმს და დღეს განვითარებულ მოვლენებს. ლელა წიკლაური ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. ფრორცლად, ლელა, გისმენთ. მე მინდა მაყურებელს ვანახო, ოპერატორს თხო, ანახოს კადრი, რა ხდება ქუთაისში ირაკლი აბაშიძის ქუჩაზე. სულ 1 საათის წინ დასრულდა საქართველოს დამოუკიდებლობის ისტორიაში ერთ-ერთი მასშტაბური და გრანდიოზული სამხედრო აღლუმი. აქ იყვნენ უამრავი ადამიანები შეკრებილნი. ვაჩვენოთ თუ შეიძლება კადრი. ეს არის ყოფილი ავტოქარხნის დასახლება, რომელიც ჯერ კიდევ 1 წლინახევრის წინ იყო უდაბნო, აქ არანაირი შენობა არ იდგა. წელიწად-ნახევარში განხორციელდა გრანდიოზული პროექტი და ქუთაის დაუბრუნდა საუკუნეების წინანდელი სტატუსი. ფუნქცია ეს არის პოლიტიკური და ადმინისტრაციული ცენტრი. ამ წუთებში თქვენ ხედავთ კადრში, რომ არის ახალი უკვე გახსნილი პარლამენტი, მთავრობის სახლი, კონტროლის პალატა და იუსტიციის სახლი. ძალიან ბევრ ადამიანს სურდა ჩამოსულიყო დღეს ქუთაისში და დასწრებოდა სამხედრო აღლუმს. ერთ-ერთი მათგანი პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილს ჯერ კიდევ როდესაც ის ათვალიერებდა თბილისში რუსთაველის გამზირზე მრეწველობის აღლუმს, თქვენ ისით რომ ტრადიცია რადიკალურად შეიცვალა და თბილისში მრეწველობის აღლუმი გაიმართა, ქუთაისში კი პირველად სამხედრო აღლუმი. ერთ-ერთი ქალბატონი შეხვდა პრეზიდენტს და უთხრა, რომ ვერ მოახერხა ქუთაისში ჩამოსვლა, დასწრებოდა სამხედრო აღლუმს, თუმცა ის ყოველ წელიწადს რუსთაველის გამზირზე იდგა აღლუმის დროს. ამიტომ პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ის ჩასვა საკუთარ ვერტმფრენში და ჩამოიყვანა ქუთაისში. შვილიან დედა გახავთ და ისე ცხოვრა, რომ გაიქნება ქუთაისში, ჩავისი ვერტმფრენში და წამოვიყვანე და მე მოვაღფილე ალბათ. დიდი მადლობა ბატონ პრეზიდენტს. მინდა საქართველოს იყოს მშვიდობა, სიხარული და ბედნიერება ყველას. მინდა მეკი პარად სავესრო მეკი და წამიყვანეთ. ძალიან, არც ერთი არ გამიცდენი არასოდეს. მე შვილთვითო ჯემში მყავ ჯარში და ძალიან მიხარია, რომ ვესწრებ. და დიდი მადლობა პრეზიდენტს. ვინც დღეს ჩავწერეთ ჩვენ ქუთაისში, ეს იქნებოდა დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, პოლიტიკოსები, დამწრე საზოგადოება, სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსული სტუმრები, ყველა ამბობდა, რომ რაც კეთება საქართველოში, კონკრეტულად საქართველოს რეგიონებში და კონკრეტულ ქალაქებში, ყველაფერი კეთდება ხალხისთვის, ეძღვნება მათ. ჩვენ ჩავწერეთ ის საზოგადოება, რომელიც სამხედრო აღლუმს დაესწრო, პარლამენტის შენობის გახსნას დაესწრო და ეს არ იყვნენ მხოლოდ ქუთათურები, იყვნენ სხვადასხვა ქალაქებიდან ჩამოსული ადამიანები, მათგანაც ხადეთ, რომ რა თქმა უნდა უფრო მეტი სურთ, რომ განვითარდეს საქართველოში ყველა რეგიონი, ყველა ქალაქი, თუმცა ძალიან დიდი მადლობა გამოთქვეს იმისთვის, რაც კეთდება დღეს ხალხისთვის. თქვენს რომ ეს არის დამატებითი შემოსავლები და დამატებითი შემოსავლის წყარო და დასაქმების საშუალება, იმიტომ რომ მიმდებარე ტერიტორიაზე ძალიან ბევრი ადმინისტრაციული ცენტრი გაიხსნა, რასაც აუცილებლად ჭირდება ვაკანსიები. დიდებული რამ არის, რომ საქართველოში ასეთი რაღაცები რომ კეთდება, ეს არის დიდებული და ბრწყინვალე რამ არის. რა შეიძლება თქვენი აზრით ქუთაისში მაშემდეგის პარლამენტი გაიხსნება? რა თქმა უნდა, უფრო მეტი რაღაც სიკეთე იქნება, რა თქმა უნდა, ამ რეგიონისათვის უფრო მეტი წარმატება იქნება, ახალგაზრდობა დასაქმდება, რა თქმა უნდა. 100% არ მამდოს ჩვენ ასვალე პრეზიდენტ, მაგრამ რომ 3-5 წუთს უკან სიტყვა თქვა, ვის ახლა ვერ ხედავს, რომ რა კეთდებაო ისო თავის სარკეში, როცა ხო თავის ხუსერზე ინახავთო, ვაფასებ გამიტაც და ისედაც ვენაცვალეს სულს. ძალიან გვაყოფილები ვართ, ალბათ იქნება რაღაც ქუთაისში ესეთი პრესტიჟი, რომ მე მგონი შევძლოთ ყველაფერს, ყველაფერი რაღაც იქნება. რამდენი შეიცვალა ქუთაისში? ძალიან, ძალიან კარგად და დავით, ძალიან პრივილეგიულია. რა სურვილები გაქვთ კიდევ, რომ გაკეთდეთ სამ ქალაქში? რაც ყველაფერი რაც შეიძლება ახალგაზრდა ბავშვებისთვის, რაც სასიკეთო იქნება ყველაფერი. ევანდელი დღეშველო ძალიან კარგი არის. მომავალი თაობისთვის კეთდება ეს ყველაფერს. მე მოხუცი ვარ და ჩემთვის უკვე სა, მაგრამ ძალიან მიხარია, იმიტომ რომ ეს ისეთი ადგილი არის, ზაოცე ზახდენ ამას, ვიცით ეს
ყოფილი ქარხნის ტერიტორია და მე მგონი უფრო პრესტიჟული გახდება ქალაქთან შედარებით. ეს არის უდიდესი პოლიტიკური დღე ჩემი აზრით. მე ამ ღონისძიებას ვესწრები ჩემ მოსკოვის შვილიშვილთან ერთად. ალბათ მისის ეს სამახსოვრო იქნება მთელი სიცოცხლე. ძალიან დიდი იმედი გვაქვს ქუთაისის პერსპექტივის. ეს არის უდიდესი მადლობა ეკუთვნის ჩვენს პრეზიდენტს. იმ მრავალ სტუმარს შორის, რომელიც დღეს პარლამენტის გახსნას და სამხედრო აღლუმს დაესწრო, სხვათა შორის იმყოფებოდა ნატოს წარმომადგენელი კავკასიის რეგიონში, ქრონიკა მოახერხა და ჩაწერა ნატოს წარმომადგენელი, რომელმაც ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ ნატო ყოველთვის უჭერს მხარს საქართველოს ჩრდილოატლანტიკურ სივრცეში გაერთიანებას და მხარს უჭერს ასევე საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და სუვერენიტეტს. I was extremely impressed. ჩემზე დიდი შთაბეჭდილება მოახდინა ამ შენობამ, ქალაქმა და პარლამენტის ახალმა ნაგებობამ. მართლაც რომ საოცარი შენობაა. საქართველოს ხელისუფლებამ ყველაფერი გააკეთა იმისთვის, რომ ქართული ჯარი ასეთი წარმატებული ყოფილიყო. მართლაც რომ ძალიან კარგი დღე იყო. მიხეილ სააკაშვილმა პრეზიდენტმა სამხედრო აღლუმის პროცესში დაწყებისთანავე დააჯილდოვა სხვადასხვა ადამიანების სხვადასხვა ტიტულებით და წოდებებით. კულტურის მოღვაწეები ბრწყინვალების ორდენით გადაეცათ ის დავით დოიაშვილს, ზუმბას იგივე ზაზა კორინთელს, ანა ქებაძეს განათლების სამინისტროს ზოგადი განათლების დეპარტამენტის ხელმძღვანელს, ასევე გიორგი უშიკიშვილს, ჯამბულ ბაკურაძეს ის გახლავთ ინფრასტრუქტურის მინისტრის მოადგილე, ასევე ლაშამ გელაძეს, ასევე მოადგილეა და თქვენ იცით ინფრასტრუქტურის სამინისტროს რამხელა წვლილი მიუძღვის იმაში, რაც დღეს გააკეთდა ქუთაისში, თვეების განმავლობაში მუშაობდნენ, რადგან შეექმნა და დაებრუნებინათ ქუთაისისთვის ადმინისტრაციული და პოლიტიკური ცენტრის წოდება და ფუნქცია. ასევე დავით სირაძე, გახლავთ მუნიციპალური ფონდის განვითარების ხელმძღვანელი. ეს ადამიანები არიან ისინი, ვისაც გადაეცათ ბრწყინვალების ორდენი დღეს სამხედრო აღლუმზე. თუ მოება ზუსტ წნებას იმისა, რაც ხოთ წუთიერი დუმილით პატივი მივაგოთ ქვეყნის ერთიანობისათვის და სამსახურეობრივი. კიდევ ერთ გმირს ერგო ღირსების ორდენი და ეს არის ავღანეთში დაჭრილი ჯარისკაცის ალექსანდრე ტუღუშ ერგო ღირსების ორდენი, როგორც გითხარით, ის არის დაჭრილი და ამ წუთებშიც მკურნალობს ავღანეთში, რადგან ის ვერ დაესწრო დღეს ქუთაისში სამხედრო აღლუმს. გადაეცა ღირსების ორდენი მის მშობლებს თინა და ბესო ტუღუშებს. პატივი მივაგოთ ქვეყნის ერთიანობისათვის და სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს დაღუპულ ხსოვნას. მოულოდნელი იყო, თუმცა წმინდა გიორგის ორდენი დღეს ერგო მინისტრთა კაბინეტის წევრებიდან რამაზ ნიკოლაიშვილს. მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, თუ რა როლი მიუძღვის აი ამ ინფრასტრუქტურის მშენებლობაში, რასაც ჩემს უკან ხედავთ, თავად ინფრასტრუქტურისა და რეგიონალური განვითარების სამინისტროს. ჩვენ ჩავწერეთ უკვე დაჯილდოვებული რამაზ ნიკოლაიშვილი, რომელმაც ჩვენთან საუბარში განაცხადა, რომ ეს არის მისთვის ძალიან დიდი პატივი. ძალიან მოულოდნელი იყო, იმიტომ რომ არავის არ გაუფრთხილები ვარ, თუმცა სიამოვნე იყო თავისთავად, იმიტომ რომ ეს არ არის მარტო ჩემი ჯილდო, პრეზიდენტმა აღნიშნა, რომ უამრავ ადამიანმა თავი ნამდვილად დადო. რა, მე ერთი რამის თქმა მინდა, რომ არც ქარი არაფერს არ მოაძრობს და დარბაზი ძალიან მაგარია და ყველაფერი კარგად არის ზოგადად, იმიტომ რომ უამრავ ადამიანმა ეს იყო ღირსების საკითხი და მეც მადლიერი ვარ, რომ მე მომეცა საშუალება აი ამ ყველაფერში მონაწილეობა მივიღო. სანამ დამთავრდებოდა სამხედრო აღლუმი, ჩვენ ქრონიკასთან როდესაც წერდით კომენტარებს, ძალიან ბევრი ადამიანი ხოვდა იმას, რომ შეიძლებოდა თუ არა მათ მიახლოვდებოდნენ მიხეილ სააკაშვილს და გასაუბრებოდნენ. როგორც მოსალოდნელი იყო, აღლუმის დასრულებისთანავე მიხეილ სააკაშვილი გავიდა ხალხში და გაესაუბრა მათ. ჩემთან იყავი გოგო, ჩემთან. ჩემთან მაგარ გამო. ვასი გამოგეთო, ვიდო. ისმაილა ფეო. ვიოთა. გაესაჯავს, გამარჯობა.
თქვენ ნახეთ რომ ფასადები გაკეთდა მოვალა ფასადები გაკეთდა იგითხედა და აუცილებლად ვიღაცა მოვალა გადაიგებს რომ აქედან არის გაუკეთებელი და პირდაპირ შეგიძლიათ გადაიღოთ გაუკეთებელი აქედან ამიტომ აქედანაც უნდა გაკეთდეს ჯერ მოასწერეთ იქიდან საერთოდ ყველა ჯობია რომ ეს სახლები დაგრეული იყო და ახალი გაკეთებული იყო მაგრამ ამის ეკონომიკის საშუალება ქვეყანას არ აქვს მაგრამ უკვე დღეს ფინები აქ არის ზუსტად სამჯერ გაძვირებული ვიდრე იყო ამიტომ რომ ჯერეთი წყალი გაუმჯობეს და მეორე ხედავთ რომ ყველა ხილაკი შედა ფასადები აქედანაც მოშენდება და უკვე უკეთეს და ესეც ახლეს გავლენეს და საერთოდ რაიონი გახდა სხვა ეს სახურავი გამოიწვა ელი ინფრასტრუქტურა იწყება ასე რომ ვისაც მარტო იმის დანახოვნა რომ აქედან არის მარტო სამხრეთის ფასადები და იყო ფასადების ქვეყანას აშენებენ მინდა უთხრა რომ ფასადების ქვეყანასაც ვაშენებ და ძალიან მაგარ ქვეყანასაც ვაშენებ ლამაზი ფასადები ლამაზი შენობები რაც სხვა ხალხის ცხოვრება უნდა იყოს უკეთესი უკვე ამ პარლამენტსა განმოტანი ამ ხალხს რაღაც სერიოზული პროგრესი არ აქვს მე ვარ ვეთქვი რომ ამან უშველა ყველა რა თქმა უნდა ძალიან მეორე საკითხი რჩება ახაც მათ შორის პირველ რიგში უმუშევრო მაგრამ შესაძლებლობები სრულიად უიმედო ადგილზე სრულიად უპერსპექტივო ადგილზე მათ გაჩნდა და ეგ არის ძალიან მნიშვნელოვანი ახედა ამინ მათ როგორ გვაცხა ესე იგი აკომიცი მოიფარდა პრობლემა ხა ისე წამოვა გეგონება ნიშან გამოგზარა ხოლმე გადაიგებს ისე ამინ ამიერიდან ტრადიცია რადიკალურად შეცვლილია. ყოველ 26 მაისს საქართველოს დამოუკიდებლობის დღესთან დაკავშირებით თბილისში რუსთაველის გამზირის ნაცვლად სამხედრო აღლუმი ჩატარდება ხოლმე ქალაქ ქუთაისში. თუმცა ერთი მსგავსება მაინც არის. ყოველთვის სამხედრო აღლუმები ტარდებოდა ხოლმე პარლამენტის შენობის წინ. ერთი მსგავსება პარლამენტის შენობის წინ დღესაც ჩატარდა სამხედრო აღლუმი, თუმცა ჩემს უკან თქვენ უკვე ხედავთ განახლებულ პარლამენტის შენობას, თუმცა ქუთაისში. დღეს ქუთაისში კიდევ რავალი ღონისძიება დაგეგმილი, ერთ-ერთი гранდიოზული ღონისძიება არის. სცენა არის დამონტაჟებული, თქვენ ხედავთ. ელოდებიან 1 საათიან კონცერტს, სიმფონიურ კონცერტს, კომბინირებულ, ასე თქვათ, სიმფონიურ ნაკრებს, სადაც ბავშვები და უკვე გამოსტილი შემსრულებლები მიიღებენ მონაწილეობას. ცნობილი შემსრულებებიც მათ შორის დაესწრება უამრავი ადამიანი და ბოლოს ეს ღონისძიება დამთავრდება ძალიან гранდიოზული ფეირვერკით, ისეთი ფეირვერკით, რომელიც საქართველოში ჯერ არ არის უნახ. მადლობთ ლელა, ჩემი კოლეგა ლელა ციკლაური საუბრობდა აბაშიძის გამზირზე განვითარებული მოვლენებისა და იქ შეკრებილი საზოგადოების მხრიდან გაკეთებული შეფასებების დეტალებზე. ჩვენ კი განვა